opportunity to thank you personally, and I'm very pleased to have this opportunity to have an integration this year. We are glad that you came from Latvia. Thank you. And famous spa and wellness resorts. To the previous year and amounted to 30 million. The main thing is that those figures are not between them, and also to enhance the trade, bilateral trade between them freely, so with ups and more. Other promising areas, as well as mechanical appliances, electrical, and other increase of reducing prices. The Ministry of... Let me underline that Georgia highly appreciates Latvia's development cooperation policy, which intends to reduce... შეეფასა სორმ ხრივი თანამშრომლობის ეკონომიკური კომისია, რომელიც გაფართოებულ შემადგენლობაში შედგა. ჩვენ განვიხილეთ მიმდინარე დღის წესრიგი უწყებების მიხედვით. Იყო ძალზედ საინტერესო საუბარი. ფაქტობრივად ჩვენ შევადგინეთ ერთი წლის მომავალი წლის გეგმა თანამშრომლობის ჩვენს ქვეყნებს შორის, განსაკუთრებით და პირველ რიგში ეკონომიკის ჭრილში. ბალტიისპირეთი და კონკრეტულად ლატვია არის ერთ-ერთი პრიორიტეტული ბაზარი ჩვენი ქვეყნისათვის, საიდანაც ტურისტების რაოდენობა ტრადიციულად და დიდი პროცენტულობით იზრდება. ბოლო ორი წლის განმავლობაში 25-25% არის მატება ამ ქვეყნიდან საქართველოში ტურისტების რაოდენობით და ჩვენ გავაგრძელებთ ძალიან აქტიურ თანამშრომლობას, როგორც ლატვიის მთავრობასთან, ასევე ჩვენ აქტივობებს და მათ შორის მარკეტინგულ აქტივობებს, იმისათვის რომ უფრო მეტი ტურისტი მივიღოთ. Субтитры сделал DimaTorzok.